1 მარტი გამოქვეყნდა რომის კლუბის მოხსენება ზრდის ზღვართან დაკავშირებით. რომის კლუბი საკმაოდ ცნობილი ინტელექტუალური ორგანიზაციაა, რომელიც უკვე რამდენიმე ათწლეულია, რაც აქვეყნებს სხვადასხვა ტიპის პროგნოზებს. ერთ-ერთი ესეთი პროგნოზი ეხება სწორედ ზრდას საკმაოდ ესეთი დემოგრაფიული თვალსაზრისით. რომის კლუბმა ივარაუდა და არა უბრალოდ ივარაუდა, არამედ შეეცადა დაესაბუთებინა ეს მათემატიკური მოდელირების მეშვეობით, რომ დაახლოებით 100 წელიწადში დემოგრაფიული ზრდა გამოიწვევს შეუქცევად კრიზისს კაცობრიობის ისტორიაში, რომელიც დაკავშირებულია იმ ფენომენთან, რასაც თვითონ უწოდეს ზრდის ზღვარი. ანუ ამის იქით რომის კლუბის თვალსაზრისით, რასაც მხარს უმაგრებს ეს მთელი რიგი გამოთვლებისა, უბრალოდ დემოგრაფიულ ზრდას პირდაპირ მივყავართ კატასტროფასთან. სხვადასხვა ძალიან სერიოზული გამოხმაურება და ძალიან სერიოზული რეცეფცია მოყვა რომის კლუბის მოხსენებას არა მხოლოდ ინტელექტუალურ, არამედ საზოგადოებრივ და ფართო წრეებშიც ეს მოხსენება დღესაც ძალიან ცნობილია და ერთ-ერთი ყველაზე უფრო თვალსაჩინო და ისეთი აპოკალიფტური ტიპის პროგნოზის შთაბეჭდილებას ტოვებს, თქვათ ასე, ფართო რეცეფციაში. 15 მარტი ფრენსის ფორდ კოპოლას ნათლიას პრემიერა. შეიძლება ითქვას, რომ ამ ფილმმა და განსაკუთრებით ამ ფილმის პირველმა ნაწილმა, როგორც მოგეხსენებათ, სამნაწილიანია, ნათლია წარუშლელი შთაბეჭდილება მოახდინა მაყურებელზე და დღესაც წარუშლელ შთაბეჭდილებას ახდენს და გამოსვლისთანავე არ შევხვდებით თუ ვიტყვით, იქცა მსოფლიო კინოს კლასიკურ ნაწარმოებად აღიარებულ შედევრად, თუმცა თავად ფრენსის ფორდ კოპოლა, როდესაც რამდენიმე წლის შემდეგ მან გადაიღო მისთვის და საზოგადოდ კიდე ალბათ უფრო მნიშვნელოვანი ფილმი აპოკალიფსი დღეს, კოპოლა ამბობდა, რომ ნათლია გადაიღო იმიტომ, რომ დაეფინანსებინა აპოკალიფსი, რომელიც მისთვის ბევრად უფრო მაღლა დგას ესთეტიკურად, ვინმე ნათლია, თუმცა მიუხედავად ამისა, ნათლია ბევრი ფაქტორის გამო დაწყებული მსახიობების შერჩევით და თამაშით დასრულებული სრულიად შედევრალური ფინალით, რომელიც პარალელურ მონტაჟზეა აწყობილი და ყველას გვახსოვს, დღესაც კინოს ერთგული მაყურებელი განიხილავს როგორც ერთ-ერთ ისეთ შედევრს, რომლის გარეშეც მსოფლიო კინო წარმოუდგენელია. Deus omnipotens Pater Domini nostri Iesus Christus, qui Dei regenerabile sacque Spiritus Sancto. ივლისი. ლენინგრადიდან ვენაში გააძევეს იოსიფ ბროდსკი. ამ დროს ბროდსკი არის სულ 32 წლის, მაგრამ მიუხედავად ამისა, ის უკვე დასავლეთში საკმაოდ ცნობილი პოეტია, ძალიან დიდი როლი შეასრულა ამ თვალსაზრისით მე-20 საუკუნის ერთ-ერთმა კლასიკოსმა, შესანიშნავმა ბრიტანელმა პოეტმა უინსტონ ჰიუდენმა, რომელმაც თარგმნა ბროდსკის რამდენიმე ლექსი და ყველანაირად გაუწია საჯარო სივრცეში დახმარება, როდესაც მას უწოდა მანდელშტამისა და ცვეტაევას ტრადიციის გამაგრძელებელი. იოსიფ ბროდსკი ამის შემდეგ თავის კარიერას გააგრძელებს შეერთებულ შტატებში და გახდება გარდა იმისა, რომ სიცოცხლის ბოლომდე ის ცნობილი იქნება როგორც დიდი რუსული ენის დიდი პოეტი, ასევე ის გახდება შესანიშნავი ინგლისურენოვანი ესეისტი და როგორც ესეისტი ბევრად უფრო სერიოზულ როლს შეასრულებს დასავლურ კულტურაში. საზოგადოებრივ უნდა აქვე ახსენოთ, რომ ბროდსკი რა თქმა უნდა არის ოდენი სრულად მართალი იყო, ის არის ამ ტრადიციის გამაგრძელებელი, რომელსაც დიდი ოთხეული წარმოადგენს, ანუ პასტერნაკი, ახმატოვა, ცვეტაევა, მანდელშტამი. ბროდსკის მიაჩნდა, რომ თვითონ არის რაღაცნაირი მემკვიდრე როგორც ინგლისურენოვანი პოეზიის, ასევე რუსული პოეზიის, კერძოდ თავის მასწავლებლად თვლიდა იმავე იუსტონ ჰიუ ოდენს, ტომას ელიოტს, რობერტ ფროსტს. და გარკვეული აზრით შეიძლება ვთქვათ, რომ როგორც ოქროს საუკუნეში
პუშკინი წარმოადგენს რუსული და ფრანგული პოეზიების რაღაცნაირად ესეთ მემკვიდრეს, უკვე პოსტმოდერნის პერიოდში იოსიფ ბროდსკი წარმოადგენს ბრიტანული მედიტაციური პოეზიისა და რუსული ვერცხლის საუკუნის რაღაც ძალიან წარმატებულ რაღაც სინთეზს. Sleeping a bear, it's evening, the sun is setting, boys shout and girls are crying. What's the point of forgetting? 26 აგვისტო გაიხსნა მიუნხენის ოლიმპიური თამაშები, რასაც დაახლოებით 10 დღის შემდეგ მოყვა დღემდე ძალიან ცნობილი ტერაქტი, როდესაც პალესტინურმა ტერორისტულმა ორგანიზაციამ შავმა სექტემბერმა ისრაელის დელეგაციის 9 წევრი მოკლა, 5 სპორტსმენი, 4 მწვრთნელი და შეეწირა ამას კიდე 2 გერმანელი პოლიციელი. უნდა ითქვას, რომ ისრაელის საიდუმლო სამსახურებმა სამართლებრივი თვალსაზრისით ახლა რამდენად სწორია, მოდი გადავდოთ მეორე პლანზე, მაგრამ ღირსეულად უპასუხეს ამ გამოწვევას, მათ გაანადგურეს ყველა ის ტერორისტი, რომელიც პირდაპირ უშუალოდ ან არაუშუალოდ მონაწილეობდა ამ აქციაში და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ალბათ ესეთი სერიოზული პასუხი ამ საზოგადო ტერორისტულ აქტზე და არაერთხელ გამხდარა შთაგონების წყარო ეს პასუხი, ისრაელის სპეცსამსახურების პასუხი, ძალიან ისეთი გათვლილი, ცივი და რაციონალური, არა მხოლოდ სპეციალისტებისათვის, ვინც ამ ტერორისტული მეთოდოლოგიებით არის დაკავებული და ამ ისტორიებით, არამედ მსოფლიო კინემატოგრაფისტვისაც და ასევე ლიტერატურისთვისაც. 1972 წელს გარდაიცვალა ეზრა ლუმის პაუნდი, მე-20 საუკუნის ინგლისურენოვანი მოდერნიზმის ერთ-ერთი დამფუძნებელი, რომლის გარეშეც არ იქნებოდა ის, რასაც დღეს ჩვენ უწოდებთ ინგლისურენოვან ავანგარდს. ადამიანი, რომელიც იყო უნივერსალური ინტელექტის, განათლების, პოლიგლოტი, რომელიც თავისუფლად ფლობდა დაწყებული ძველი იტალიურიდან დამთავრებული ჩინური ენით და რომელიც არაუბრალოდ ფლობდა ამ ენებს, არამედ წერდა ამ ენებზე. თავისი გრანდიოზული მთავარი ოპუს მაგნუმ, რასაც შეიძლება უწოდოთ კანტოები, რომელიც 45 წლის ასაკში დაიწყო, რომლის წერაც და 97 წლის ასაკამდე აგრძელებდა ამის წერას და ეს არის რაღაც გარკვეული ისეთი მონუმენტი ალბათ, როგორიც არის ღვთაებრივი კომედია და თვითონაც ესე განიხილავდა, როგორც მე-20 საუკუნის ღვთაებრივ კომედიას თავის კანტოებს არის დაწერილი რამდენიმე ენაზე არის დაწერილი. ნუ ძირითადი ენა კი ინგლისურია, მაგრამ რამდენიმე კანტო არის დაწერილი ძველ იტალიურზე, გამოყენებულია ჩინური ენა, სხვა ენებიც. მაგრამ თავარი ეს არ არის. მიუხედავად იმისა, რომ პაუნდი იყო გულის გულში, ისე ვიმეორებ, ინგლისურენოვანი ავანგარდის და ბევრი ინგლისელი, ირლანდიელი თუ ამერიკელი პოეტი მისგან უშუალოდ არის დავალებული, ისეთი როგორც არის ტომას ელიოტი, რომელსაც გაურედაქტირა ვეისტლენდი, მისი ერთ-ერთი მთავარი პოემა. ასევე მასზე ასაკით უფროს უილიამ ბატლერ იეიტსზე, რომელიც უკვე კლასიკოსი პოეტი იყო, ასევე დიდი გავლენა მოახდინა და იეიტსი ამას არც უარყოფდა. ყველაფერთან ერთად პაუნდს ჰქონდა არაჩვეულებრივი გემოვნება და ძალიან მახვილი კრიტიკული თვალი. ესე ვიმეორებ, შეუძლებელია მისი შეფასება გადაჭარბების გარეშე იმდენ ადამიანზე აქვს, იმდენ ხელოვანზე აქვს გავლენა მოხდენილი თან აბსოლუტურად განსხვავებულებზე ერთმანეთისაგან. მისი ბიოგრაფიის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ესეთი მძიმე და ტრაგიკული და დრამატული მომენტი, რა თქმა უნდა, თანამშრომლობა, არა უბრალოდ თანამშრომლობა, არამედ თავისი იდეოლოგიით ის იზიარებდა ფაშისტურ იდეოლოგიას, სწორედ იტალიურ ფაშიზმზე აქვს ლაპარაკი, იყო აპოლოგეტი მუსოლინის, როდესაც იმდენად რომ როდესაც მუსოლინი გააძევეს იტალიიდან და ჰიტლერმა მოგეხსენებათ მას შეუქმნა ესეთი ხელოვნური სახელმწიფო სალო, გაყვა სალოში მუსოლინის, იგი დააპატიმრეს იტალიელმა პარტიზანებმა, გადასცეს ამერიკელებს, თავიდან ის გაუშვეს, მაგრამ შემდეგ FBI მიხვდა, რომ მისი სახით საქმე გვაქვს არა უბრალოდ ხელოვანთან, არამედ ამავე დროს იდეოლოგთან და ის დააპატიმრეს. 3 წლის განმავლობაში ის პიზაში ციხეში იჯდა და იქ დაწერა ძალიან მნიშვნელოვანი
პიზური კანტოები, ესე ქვია, pisan cantos. ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტები და ლექსები მეოცე უბრალოდ არამედ ლექსები, რამდენიც ეპიკური ფრაგმენტები, რომელმაც ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ისეთ ახალგაზრდა პოეტებზე, როგორიც არის მაგალითად რობერტ ლოუელი, სრულად შვილიშვილად ეკუთვნოდა ალბათ პაუნდს და აი სწორედ ამ აღმსარებლობითი ახსარებითი ინტონაციიდან იწყება აი ეს ახალი ნაკადი ამერიკულ პოეზიაში, რომელიც რობერტ ლოუელის სახელთან არის დაკავშირებული. აი ეს ტრაგიკული მომენტი, რომელიც გადაიტანა პაუნდმა, ციხეში იქცა შემდეგი პოეზიისათვის ძალიან მნიშვნელოვან წყაროდ. ეზრა პაუნდი არ არის უბრალოდ მოდერნისტი, ეს არის განსხვავებით ბევრი მოდერნისტი მწერლისაგან ან პოეტისაგან, რომლებიც შემდეგ პოსტმოდერნის, ასე ვთქვათ, მამები აღმოჩნდნენ. პაუნდის ცხოვრება და პაუნდის შემოქმედება თავის სავში შეიცავს ძალიან ესეთ სერიოზულ, სპირიტუალურ მომენტებს. ბევრი მიიჩნევს, რომ პაუნდის ლიტერატურული ცხოვრება ჯერ კიდევ წინ არის, რომ ის ვერ თავსდება მოდერნისტი პოეტის ნიშაში და როდესაც ეს პარადიგმა, თქვათ ასე, მოდერნისტული ლიტერატურის რომ პოსტმოდერნის მხოლოდ გაგრძელება რაღაცნაირად დასრულდება, პაუნდი კიდევ იტყვის თავის ძალიან მნიშვნელოვან სიტყვას.